ეს გამოფენა როცა მოაწყეთ, ავტორებიც ჩამოიყვანეთ? არა, სამწუხაროდ ფოტოების ავტორები ყველა არიან დღესაც უკრაინაში. თემურ ჭყონია ჩემთვის არის როგორც ინგლისურად აი self-made man, რასაც ქვია. მან თავისი თავი შექმნა თვითონ. როცა ხელისუფლება ამ ბიზნესმენებს ხდება ხოლმე, ბიზნესმენები თავს იმით მართლებენ, რომ არა უბრალოდ ხელისუფლება გვეხმარება, ნუ იმდენი ერთი და იგივე სცენის. მადლობა. ერთი და იგივე სცენის მოწმეები ვართ ჩვენ, ეს ყველაფერი ერთად რომ დაამონტაჟო, რაღაც ჰორორი იქნება. ნამდვილად. კოკა-კოლა განსაკუთრებით საბჭოთა ადამიანებისთვის იყო თავისუფლების სიმბოლო. კი, გეთანხმები. არის ეშმაკობები რაღაც რომ თეთრ შეგელია ადამიანი გახადო თავისუფალი. აი რანაირად მართლა მაინტერესებს. ამას მე მეკითხებით, იმიტომ რომ გითხარით რომ თქვენი ლექციების შემდეგ მე განთავისუფლებს არ ვაღიარებ, ასე თქო, არ მომპარონ. მოდის სამყარო, ჩვენ პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ. შეიძლება თუ არა გაემიჯნოს პოლიტიკას? არც ერთ მოვლენას, რაც საქართველოში ხდება, მნიშვნელოვანს და შეიძლება გადამწყვეტს. სადაც მათი ხმა უცილებელია, არასოდეს არ ეხმაურებიან. ბიზნესმენების შეკრებებზე არ დადის, არა. ვა. კაი, ეხლა ივანიშვილმა რომ დაიბაროს ბიზნესმენები, არ მივა? არ მომპატიჟებენ მითხრა. დემნას ჩვენება აი მაშინ, როდესაც უკრაინული დროშები დაალაგა სკამებზე, აი ის დღე იყო, როდესაც ყველამ დადო უკრაინული დროშა თავის. ანუ მიბაძეს. მოდაში შემოვიდა. მოდაში შემოვიდა.